2010 წლის დასაწყისში ნაგავსაყრელზე 1400 ტონამ მყარი ნაგავი იყო. ზრდადი W ფუნქცია გამოსახავს ნაგავსაყრელზე დაგროვებულ ჯამურ მყარ ნაგავს. რატო რატოე მყარი ნაგავი არის? თანამშრომლობენ ვარაუდობენ, რომ W მომდენო 20 წლის განმავლობაში დაგროვphiობს განტოლებას IS. დიფერენციალური განტოლებაა ეს, როგორც ხედავთ. W-ზე მომბ ტონებში, T-ზე მომბ 2010 წლიდან გასული წლების რაოდენობით. ნუ ანუ ესე იგი T არის წლები, W არის ტონა. გასაგებია? გამოიყენეთ w გრაფიკის მხები t-udris 0-ზე, გრაფიკი არ გვაქვს, რათა მიახლოებით შეაფასოთ მყარი ნაგვის რაოდენობა, რომელსაც ნაგავსაყრელი 2010 წლიდან პირველი 3 თვის განმავლობაში შეიცავს. და ანუ როგორი გვი არის, ანუ 3 თვე გამოდის 1 მეოთხედი, ხო? იმიტომ რომ t წლებში იზომება და წლის მეოთხედი არის 3 თვე. ახლა გრაფიკი არ გვაქვს, მაგრამ, ну, პირობითად, მაინც წარმოვიდგინოთ რა შეგეწეთ. რაცა пиробити ნახაზე გავაკეთოთ. ვიცით რომ თავიდან არის 1400 ტონა, ხო, 2010 წილის დასაწყისში. გვაქვს რამე რამე ნეიტრალურ ფერი და წელ 1000 400 ნეიტრალური, ანუ ორივე, ო შავზეც და თეთრზეც რო ჩანდეს. 1400 ტონა გვაქვს ამ დროს, ხა? და ну, არ ვიცით ზუსტად როგორ იქცევა ეს ფუნქცია. რაღაცა დიფერენციალური ანტობი გვაქვს მოცემული, მაგრამ ვიცით ცოტა მაღლა არის ესთან. მოხერხებელი იქნება. აი აქ ჯობია იყოს აა 1400, ეს. და ნუ თქვაც რაღაც შეიძლება, აი ასეთი ფუნქცია იყოს. კაცმარიც ზუსტად რა ფუნქცია არის, მაგრამ ჩვენ რაც გვინდა გავაკეთოთ, არის რომ ნულში ტეროცა უდრის ნულს, ანუ აი აქ რაღაცა დახრილობა ექნება ამ ფუნქციას და ჩვენ გვინდა ამ კონკრეტულ რაღაც დახრილობა ექნება, ანუ გაივლის რაღაცა مخები, ხო? ამ مخები წრფის მეშობით მიახლოვება გავაკეთოთ. 1.4 წლის შემდეგ, ანუ 3 თვის შემდეგ, ა მეახლობი თერმოდინამიკა რა იქნება დაგროვებული, ხო? მაგას მაგას გეკითხებიან. ესე იგი, რას გააკეთებს ახლა ეს? Ну, როცა ანუ რაც უფრო შორს მიდივართ, მით უფრო აცდება მეახლობება ცხადია, მაგრამ საკმარისად მცირე გასული დრო ისთვის, ანუ აქ აქ გადაზომილი გვაქვს ცხადია t, აქ გადაზომილი გვაქვს w, ესა კვერძო დაوزر. როცა ძალიან ცოტა დრო გაგასული, აი მაგალითისთვის სადღაც აქ თუ არის 1, imaginally იქნება ნახე, რა ექნება მეოთხედი, ხო? ანუ საკმარისად ახლო არის ფუნქციები ერთმანეთთან. ანუ ეს ახლა მე არ ვიცი, მაგრამ პირობითად, საავადო და ასე უნდა იყოს მეახლოებას, რადგან ამიტ გქთოვენ. რაღაცა მეახლოება იქნება მას შორის და გვინდა მოوذებნოთ სწორედ ეგ მეახლოება. მაგრამ არაფერი არ გვაქვს, ანუ რამენადერად რომ ამ ხებზე გავიდეთ, დახრილობა მჭირდება რომ ვიპოვო. დახრილობა ფუნქცია ის არის წარმოებული და პრინციპში რაც მაქვს მოცმული არის აი ეს დიფერენციალური განტოლება, სადაც აი ეს არის წარმოებული. ამიტომ შემიძლია ეს გადავწერო როგორც w შტრიხ t, ანუ ეს ეს დიფერენციალური განტოლება გადავწეროთ აი ასე. u(1, 25) 25 გამრავლებული w-ს y(t) = ws - 300- ზოგადად გამოიყურება ჩვენი დიფერენციალური განტოლება. ეხლა ჩვენ გვინდა, როგორც გითხოვენ, რომ t0-ს მაშინ მიპოვოთ ეს r(t) - ისე იგი გვინდა ნულში და რადგან ამ გამოსახულებას უდრის, ახაც t-ი უნდა იყოს ნულში, ესე იგი w0-ის ექნება აქ - 300 ზოგადი გამოცხადულობა არ ვიცი wc მაგრამ ვიცი რომ როცა ტეოდრის ნულს w უდრის 1400 ხო საწისი რაოდენობა არის 1400 ესე რომ ეს გვაქვს ესე იგი რა გამოვიდა გამოვიდა რომ პირდაპირ შემიძლია ვიპოვო w შტრიხ ნული ანუ ნულში წარმოებული და ეს არის 125 ე გამრავლებული 1100-დან რომელიც ხო 1100-ია 1100-დან რაც რამდენია 1100 ეს 100-ი 24-ს არის 25-ს არის ანუ ეს გამოდის 44. ესე იგი, ეს გამოვიდა 44, ეს რას ნიშნავს, რომ ვიპოვეთ აა ვიპოვეთ დახრილობა როგორია? როცა TU-ს 0-ს W ფუნქციის, ხო? ახლა მოდი გადმოხატავთ მას, ხედავთ ხო, ცოტა უფრო კარგად რომ გავარჩიოთ, რა გვინდა? W-აქ, T-აქ ჩვენი ფუნქცია მით ისე და ვაკეთებთ, ვაი, ცulat გავაკეთე. არა. აი რაღაცაა ეს ჯუბი. არა. აი ამ წერტილს, აი ამ ამ მთა მოს ვაკვირდები არ მინდა რომ ცulat იყოს. და აქ მაქვს რაღაცა რაღაცა დახრილობის მქონე. კერძოდ დახრილობა არის 44, ხო? მმ ესე იგი, მოდი, შინაარსი გავიაზროთ, راسნიშნოს. ესნიშნოს რომ მარჯვნივ თუ წავალ ერთით, ანუ აი აქ ერთი რომ გადავზომო. აი აქ რომ გადავზომო ერთი. მაშინ მარჯნივ თუ წავედი ერთიც ერთი ტეთი ზემოთ აბა 44-ით, ანუ 44 ტონით, ხო? ეს სამთელი შინაარსი იმის რომ დახრილობა აი ამ ხების არის ეგეთი. და ახლა მე ერთი ეს გასვლა კი არ მაინტერესებს, ერთი მეოთხედი ტეს გასვლა მაინტერესებს, ხო? ანუ მოდი მოდი მივაწერ. აი ეს არის W-ს მიახლოვება. მიახლ, ასე დავწერ. пермехловба. Да, радგან дахрилობა 446 არის 44t плюс, ну, 1400, იმიტომ რომ 1400-დან იწება გადაკვეთის წერტილი y ღერძის, ანუ w ღერძის არის ვიцит 1400. აქეთენი წება, ანუ 0-დან გამომდინარე. შესაბამისად, ეს იქნება 1400. 1400. აი ასე. მაგრამ მე მე მაინტერესებს ай ეს მიяхლოვება wc. როცა 1 მეოთხედი არის t, ხო? ან ეს ზოგადად ჩან წერია, ოღონდ ერთი მე4-ი მე ინტერესებს. ასე იქნება 44 გამომრავლოთ 1.4-ზე პლუს 1400. და ამ ლოგიკა და ნუoverline-მდავ წერ, ეს არის 1400 პლუს 11. ანუ არის 1411, ხო? იმიტომ რომ ეს 211-ს. და მიო მიოზე წვლილობს ესა ტონა. და არ აქვს რომ დაუკვირდოთ, იგივე ლოგიკა, ეს ერთით როცა მარჯვნი წავალ 44 თავალზე მოთ, მაგრამ მე რეალურად მაინტერესებს ერთი მე4-ი რაც ასაო მარჯული ამზინ თავზე მოც და ეგ იქნება ეგ იქნება 11 ა და შესაბამისად გამოდის რომ ამ მიახლოებით დავადგინოთ რომ როცა თეოდრის 1.4-ის ჯამური W-ს მნიშვნელობა არის 1411 ტონა